გამარჯობა მეგობრებო, აბა როგორ ახართ? აბა რა შრუებით? ბევრი ლაიქები და კომენტარები 1 2 3 4 5 იმედია დაალაიქე და წავიდა. ეხლა უნდა ავარჩიოთ ჩემი საყვარელი ჰობი. აბა ვნახოთ რა ამოგვივა. აბა გავარ ეხლა მე შტანგისტს. არა, რა თქმა უნდა მეათეზე. ნუ რა თქმა უნდა სპორტი იგულისხმება, მაგრამ მე და სპორტი საერთოდაც შორს ვართ ერთმანეთისგან. ბუტერბროდები, ანუ ჭამა იგულისხმება თუ კეთება. კაი იყოს შუაში სადღაც მეხუთეზე. არ ვიცი რომელი იგულისხმა. ძილი. ძილი ვის არ უყვარს ეხლა ხო? ეგ მესამეზე იყოს კაი. კითხვა, აუ, კითხვა ძალიან მიყვარს. ოღონდ მართლა ძალიან ესეთი რელაქსი მაქვს ხოლმე კითხვის დროს, ასე რომ ვისაც უყვარს კითხვა, ჩემსავით კომენტარებში დაწერეთ და რა თქმა უნდა დამილაიქეთ. 1000 ლაიქის მერე იქნება მეორე ნაწილი, ასე რომ აბა მოდი ვიაქტიუროთ. ვიდეო თამაშები და რაღაც ესეთ თამაშები, ნუ მე მაინც და მაინც ეგ მეშვიდეზე, ესე რა, ნუ ხანდახან ძალიან იშვიათად. მუსიკა, ცეკვა და სიმღერა მიყვარს, კი, რატომაც არა, მეოთხეზე იყოს. პირველზე ნეტარა იქნება, მე თვითონაც მაინტერესებს შოპინგი. კარგია შოპინგი, რა თქმა უნდა, შოპინგი იყოს პირველზე, გოგოებს ყველას უყვარს შოპინგი, ასე რომ პირველზე დავაყენე, კი. სიარული, სეირნობა მიყვარს, რა თქმა უნდა, სეირნობა მირჩევნია, დაუშვათ ავტობუსით ან მარშრუტკით ორი გაჩერების გავლა, მირჩევნია ფეხით გავიდე. რაღაცა დღესასწაული, რაღაც გართობა, თამაში კი, რატომაც არა და მეცხრეზე იქნება. არასოდეს არ მომიწევია და თქვენც გეუბნებით, რომ არ მოწიოთ, გირჩევთ და რა ვიცი, ჩემი რეკომენდაცია არ მოწიოთ არასოდეს მეცხრეზე. ბევრი ლაიქები და კომენტარები გამოიწერე, რა თქმა უნდა, რომ არ დამკარგო და 1000 ლაიქის მერე მეორე ნაწილი დროებით.